მოგესალმებით, ლია ფუტკარაძე. საურსაც შემოგვანელი და ნინო მელაძე პროექტის ერთ-ერთი მონაწილე. პირველ რიგში მაყურებელს ვეტყვი, ვინც დაინტერესებულია ამ პროექტით, რომ თქვენ მომდევნო ეტაპს იწყებთ, რომელზეც განცხადების მიღება გქონთ გამოცხადებული და 7 თებერვალს დასრულდება და მათ შორის ჩვენი კითხვები იქნება იმის შესახებ, თუ რა კრიტერიუმებით არჩევთ ახალ მონაწილეებს. თუმცა დავიწყებ ჩვენს ახალგაზრდა მეგობართან კითხვით, რომელიც უკვე დატრენირებულია და პირველი ეტაპის მონაწილე უკვე არის. დიახ, და რა ისწავლეთ ყველაზე მნიშვნელოვანი, რაც დაგეხმარებათ პროფესიის არჩევაში და რომ გაუზიაროთ ჩვენს მაყურებლებს. კი, ანუ ყველაზე მნიშვნელოვანი, რა თქმა უნდა, ის რაც მიზანი იყო პროექტის, პროფესიის არჩევა. რა თქმა უნდა, ვიც შე პროფესია, მაგრამ ვისწავლე ისიც, თუ როგორ უნდა ამეთ შე პროფესია და როგორ უნდა გადმომეცა ეს, ან როგორ არ უნდა მოქცეულიყავი სხვის სხვის აზრის ზეგავლენის ქვეშ და ასევე როგორ უნდა მე მეკოს სხვისი აზრი. როგორ უნდა გადამეფასებინა ჩემი შესაძლებლობები, ღირებულებები და როგორ უნდა გამეგო რა იყოს საჭირო რეალურად და რა შემეძლო. მანამდე თუ გიფიქრია ამაზე აქ კითხავ. კი, მაგრამ უფრო დაბნეული ვიყავი, უფრო ანუ მაინც იმაზე ვფიქრობდი, რომ მაგალითად ჩემს ოჯახს დავდო და ან საზოგადოებისთვის ჩემს გარშემო რა იყო მიღებული. ან შეცვალა თქვენი წარმოდგენა. კი, ან უფრო თვითაჯერებული გავხდი. კაბოტოლია, თქვენც კითხავთ იგივეს, აი რა არის ყველაზე მნიშვნელოვანი ფაქტორი, როცა ახალგაზრდები რაღაც აი ამ გადაწყვეტილების წინაშე დგებიან. კიდევ ერთხელ დიდ მადლობას გადაგიხდით არნა სტუდიაში მოწვევისათვის. უკვე მე-13 გსტუმრობთ და ამისათვის დიდი მადლობა. მადლობა თქვენ. დიახ, ესე იგი, ჩვენ პროექტი ანუ პროფესიული ორიენტაცია აჭარის რეგიონში გამართა ეს ქედაშუახევი ხულოს მუნიციპალიტეტში. დავასრულეთ პირველი ეტაპი, მეორე ეტაპი უკვე როგორც უკვე აღნიშნეთ დავიწყეთ. 7 თებერვალი იქნება ბოლოა და როდესაც მოსწავლეებს შეიძლება თუ განაცხადი გამოგზავნონ. რა არის მნიშვნელობა, როდესაც ასკოთ რა გადაწყვეტებას მიიღეს პროფესიის არჩევისას, ჩვენ თავიდანვე ამოცანა დავსახეთ პროექტის, რომ გავითვალისწინოთ ჩვენი ინტერესები, გავითვალისწინოთ ჩვენი მახასიათებლები, ხასიათი, უნარები, მისწრაფებები, ცხოვრებისეული და შრომის ბაზრის მოთხოვნები, თუ რა არის და ამის შემდგომ შევძლოთ ან გადაწყვეტების მიღება. 8 დღიანი იყო ეს ტრენინგი ჩვენ როგორც ვთქვით, აი ამ ყველაფრის შესაძლებლობა საკმარისი იყო, არა? 8 დღე, ანუ ჩვენი ცირა პროექტის ფარგლებში განისაზღვრა 8 დღე, ყოველ დღე 4 საათის განმავლობაში 28 მოსწავლე ჩვენ თერთან გადიოდა სასწავლო მოდულს. ჩვენ ვისწავლეთ, ესე იგი, იდენტიფიცირება მოვახდინა ჩვენი ღირებულებების, რაც მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ თითქმის ალბათ ადამიანთა 90% მაინც გადაწყვეტებას ღირებულებების მიხედვით აკეთებენ. უბრალოდ გვიჭის გათვითცნობიერება, რომ ეს ღირებულებები რამდენად მნიშვნელოვანია ჩვენი საქმიანობის წარმართვაში და რა უნდა დავთმოთ იმისთვის, რომ თქვა კონკრეტული სამუშაო ასე თქვა წარმართოთ, ხო, კონკრეტულ პროფესიას დავეუფლოთ. 8 დღე, 4 საათი ყოველ დღე ღირებულებები, უნარების მოდული გავიარეთ, ინტერესები რა არის, გავაკეთეთ პროფესიული ტესტები, რომლის მიხედვითაც მოსწავლეებმა შეძლეს თუ აი თავიანთი ინტერესები, თან პიროვნული ან პროფესიული ინტერესების მიხედვით, აი რა სფეროში იქნებოდნენ კონკურენტ უნარიანები, კომპეტენტურები. ამოდროულად ქონდა ინდივიდუალური სავარჯიშოები, იმიტომ რომ აუცილებელია შევქნათ მოსწავლეზე ჩამოვაყალიბოთ მე კონცეფცია, იმიტომ რომ საკუთარ თავი თუ არ შევიცანით, მარტივად ესე გაწვლების მიღება გაგვიჭირდება. ვქონდა პროფესიული აქტივობები, გუნდური აქტივობები და რაც მთავარია, ბონუსად ქონდათ მოსწავლეს ინდივიდუალ კონსულტაციები, რომლის დროსაც ანუ ფაქტობრივად ხდებოდა უკვე დაუნახავი სურათის, ხო, აი წარმოუდგენელი სურათის უკვე პრაქტიკაში გადმოტანა, იმიტომ რომ ესეთი მეთოდი, რომელსაც ვიყენებთ, არის, რომ მოსწავლეებს უხდებათ ისეთი თემის დაწერა, არ გავაშღერებ უბრალოდ, რომლის ფარგლებშიც, ასე ვთქვათ, ბიოფსიქოანალიზს ვაკეთებთ მოსწავლეებს და შემდგომში, როცა ამას ვიმეორებთ, სრულად ტრანსფორმირებული, ასე ვთქვათ, მოსწავლეები, ასე ზომავთ მათ, ასე ვთქვათ, შედეგებს. ეს იგივე ფორმატით ჩატარდება, ისე 8 დღე, 4 საათი? კი ბატონო, ისე იგივე ფორმატით აუცილებლად იმისათვის, რომ ესეც გავიდეთ შედეგზე, იმიტომ რომ თითოეული მოსწავლე თითოეული ინდივიდია და თითო ორიენტაცია ინდივიდუალურად უნდა მოხდეს, ანუ საბოლოოდ ინდივიდუალ კონსულტაციის ფარგლებში და შესაბამისად აუცილებელია რომ ყველა მოდული, ხო, სასწავლო მოდული გავიაროთ მათთან ერთად. ანუ უკვე გამოცადეთ რომ გაამართლა ამ ფორმა. კი ბატონო, აი კარგად ნინომაც ახსენა რომ აი თქვა, აი ერთ-ერთი ამოცანა ჰქონდა გარდა იმისა რომ პროფესია ირჩიოს მოსწავლემ და არ შეცვალოს პროფესია,
ან აღმოაჩინოს ახალი პროფესია, ასევე ქონდა რომ ეს მოსწავლეები გამხდარიყვნენ თვითდაჯერებული თავიანთ არჩევაში. აი ეს ფორმულა რაღაც 8 დღიანი, თქვენ მოიფიქრეთ რაღაცა ინდივიდუალურად ბავშვებზე დააკვირვებით ან რაღაც შერჩევის პროცესში ან რაღაც ცალკე პროექტად დაიწერეთ, თუ ვიღაც ის გამოცდილება, რომელიმე ქვეყნის გამოცდილება არსებობს უკვე მსგავსი და უბრალოდ გადმოიტანეთ ჩვენთან. კი ბატონო, ესე ჩვენ ხელმძღვანელობა, აი ქონ სახელმძღვანელო, რომელსაც ვიყენებთ პირველ რიგში, ჩვენ პირადი გამოცდილება, პროფესიული გამოცდილება და დამატებით ანუ ვეცნობით ხოლმე საერთაშორისო კვლევებს, რომლის საფუძველზეც ანუ შეგვიძლია რომ თქვათ რომ აი მოსწავლეს ამ ასაკში რა დოზის ინფორმაცია არის საჭირო რომ მიიღოს მოსწავლემ, სად უნდა გავიდეს, არის ზღვარი რა არის ამ ინფორმაციის, როგორ მიიღებს მოსწავლე და შემდგომში სად უნდა მიიღოს გადაწყვეტილება, რომელ დროს, იმით რა დროში, იმიტომ რომ პროფორიენტაციის უწყვეტი პროცესია. ადამიანის ცხოვრების ყველა ეტაპზე ჭირდება. ხო ეგრეა. შესაბამისად ვერ ვიტყვი ჩვენ ვეუბნებოდით მოსწავლეებს, რომ შეიძლება უნივერსიტეტში უკვე იყოთ, აირჩეთ პროფესია, მაგრამ კიდევ ფიქრობდეთ, რომ აი რაღაც სხვა გასაჭიროებათ, ხო? ეს არის უწყვეტი პროცესი. უბრალოდ ამ ეტაპზე ჭირდებოდათ, რომ გათვიცნობიოთ მათი მსოფლმხედველობა, ჩამოიყალიბოთ ისე, რომ ამ გადაწყვეტილებაზე პასუხი იღებენ და იმდენად უნდა ვიყოთ ამ პროფესიაში გარკვეული, რომ შემდგომში შევძლოთ, ასე ვთქვათ, მარტივად მართოთ ჩვენი პროფესია. მე ვკითხოთ აი კი მარჯვნივ მინდა და მეც გადმოსვა. აი შეგეცავ, აი კაბოტელმალიამ თქვა რომ აი რას გასწავლინე და რა ეტაპები გაიარეთ. რაღაც ამ თვითგამორკვევის პროცესში. პირველ რიგში მინდა ვკითხო აი რა გინდოდა სანამ მიხვიდოდი ამ ტრენინგზე და ჩაერთვებოდი და მე რა შეგეცვალა თუ არა განწყობა და სურვილები. თავიდან ახლა კონკრეტულად ასე არაფერი არ მინდოდა. იყო უფრო დაბნეული და ანუ ბევრ ამეზე ვფიქრობდი. აი შენი რა იყო არიცოდი ჯერ? არა, ჯერ არიცოდი. ვფიქრობდი რაღაცებს და საერთაშორის იმ კანდი ანუ იმ ალტერნატივებიდან ერთ-ერთია მოვირჩი ბოლოს. მაგრამ ანუ ამაში უკვე დარწმუნებული ვარ. ადრე ვფიქრობდი მაგალითად თუნდაც მხოლოდ ხელოვნებაზე ვფიქრობდი, ამერჩია ანუ სხვადასხვა პროფესიები, მაგრამ საბოლოოდ ერთი კონკრეტული ავირჩია. ამაზეც ვაპირებ რომ გავაგრძელო. რა ერთია ხო არ გვეთქო. არის საიდუმლო არტ თერაპია. კონკრეტული ანუ ასეთი ფაკულტეტი არ არის, თუმცა მაიც მოახერხებ რომ მე ვისწავლო ფსიქოლოგიის განხრით. აი როგორ მიხვედი იქამდე რა რაღაც არტ თერაპია უნდა მიყოფე. ჩემი რეგულებების, ჩემი ინტერესების მიხედვით კიდევ ცოტა არ იყოს ჩემი გამოცდილების მიხედვითაც ხშირად ცუდი მდგომარეობიდან გამოსვლის დროს, გამოსვლის მთავარი ხერხი ჩემთვის და სოთაშორის ანუ ვაპირებ ცდილობ რომ ეს ხუბშიც გავარცელო არის ხელოვნება. კონკრეტულად ფერწერა, თუმცა მაინც ხელოვნება. ვისთვის მუსიკა, ვისთვის ფილმი? კი. მუსიკა საწილობრივი. საინტერესო გადაწყვეტილება, იმიტომ რომ არტ თერაპიას იყენებენ ხშირ შემთხვევაში სპეციალურ საჭიროების მქონე ბავშვებთან, რასაც ჭირდება დახმარება. ძალიან ჰუმანური გადაწყვეტილება არის და ძალიან მიხარია რომ ამ დასკვნამდე მიხვედი და დაგეხმარა. და ჩაგერთვით, ანუ ერთ-ერთი საინტერესო აღმოჩენა მოსწავლეებისთვის იყო ხოლმე რომ აი, ოდესაც ვაკეთებთ პიროვნების ტიპი, ანუ პიროვნება რა არის და პიროვნების ტიპები, რა პიროვნების ტიპები არსებობს და აი მე რომელი პიროვნება ვარ აქეთან და აი ჩემი პროფე რომელიც ახლა ვფიქრობ, ანუ ამ პიროვნების ტიპში თუ ჯდება და აი რა მონაცემები გამაჩნია სამისოთ და აი ნინოს შემთხვევაში, ანუ თავის პროფესიული ტესტის მიხედვითაც, ანუ საუბარ რო იმისა რომ ეს პროფესია ერთია, გაცილებით მაღალი იყო ვიდრე სხვა პროფესია. თქვენ მინდა გითხოთ, თქვენ ახსენეთ აი როგორი პიროვნება არის და შემდეგ ჩვენ ცხოვრობთ საზოგადოებაში, სადაც უამრავი სტერეოტიპია გავრცელებული, რომ ვიღაცას რაღაცა შეიძლება უნდოდეს, ვიღაცას რაღაცა არ შეიძლება უნდოდეს, მაგალითად ქალი უნდა იყოს პედაგოგი და მე გახდეს ინჟინრის მეუღლე და ანუ რაღაცა ეს მოგუყვება, რა თქმა უნდა, ეხა შეცვლილია გაცილებით მდგომარეობა, მაგრამ მაინც არსებობს პროფესიები, რომლებზეც ვამბობთ, რომ ეს ქალის საქმე არა. და რა შევით მაშინ თუ თქვენს ამ შემთხვევაში მოსწავლეს სურს პროფესია, რომელიც არ სურს მის მშობლებს, რომ ამ გოგონა მაიჩიოს. აი მაშინ რა არჩევებს იძლევით და როგორ ცდილობთ ამ სტერეოტიპებთან ბრძოლას? ძალიან კარგი კითხვაა, იმიტომ რომ მოსწავლეებს ქონდათ აი ბოლო მახსოვს ტრენინგის ბოლო ნაწილი, რომელიც ანუ უნარებს ეხებოდა და საბოლოოდ გავაკეთეთ რეკომენდაციები, ხო? ანუ ჩვენმა გუნდმა გავწეთო რა არ უნდა გავაკეთოთ. ერთერთი რა გავაკეთე, რა არ უნდა გავაკეთოთ პროფესიის არჩევის დროს და ერთერთი რა თქმა უნდა იყო, რომ გაწყვეტილება მივიღოთ ჩვენ და ის კერა სხვას რა უნდა, არამედ მე რა მინდა და მე რა გამაბედნიერებს რა პროფესია და სად ვხედავ რომ ჩემი ცხოვრება წარიმართოს. ამ შემთხვევაში, როდესაც სტერეოტიპებზე ვსაუბრობთ, საკმაოდ რთულია ერთმა პროექტმა დაამსხვროს ეს სტერეოტიპი, თუმცა ერთ-ერთმა მოსწავლემ აღნიშნა, რომ აი როცა მე
ფიქრობდი რომ საგნის სიყვარულის მიხედვით ამერჩიე საგანი, თურმე ასე არ არის და პროფესია ასე არ არის და ასე არ უნდა მოიქცე გაწოლებისა, არ უნდა მივიღო, იმიტომ რომ საგნის სიყვარული ეს დროებითია. არ მეც მიყვარდა მაგალითად ფიზიკა, ქიმია კარგად სწავლობდი, მაგრამ დღეს არანაირი შეხება არ მაქვს და რვა მერჩიან მიმართულებით ალბათ არ ვიქნებოდი კომპეტენტური, ხო? თუმცა ვახომ თქვა ეს სტერეოტიპები ახსენა, აი მაგალითად მეზღვაურებზე და მფრინავ ქალებზე ჯერ კიდევ რეპორტაჟებს ვაკეთებ. ჩვენ იმედად ისუიათი არის. მე ვფიქრობ, რომ ამ მიმართულებით გოგონებზე აგბის გოგონებზე ძალიან ბევრ ამას გააკეთებს, იმიტომ რომ ჩვენ ურთიერთობთ პირდაპირ ჩვენი ბენეფიციარი თქვენ მოსწავლები არიან, თუმცა არა პირდაპირ უკვე არიან მშობლები რომლებიც აქტიურად აზიარებენ. ხო, გეგმავთ რა მის მომენტულად. ჩვენ გეგმავთ, რომ აი მარტისთვის უკვე ვიტყვით, ანუ რომ მშობლებისთვის გავაკეთოთ ცალკეულ პროგრამები, იმიტომ რომ რაც ვხედავთ, არავინ არ მუშაობთ მშობლებთან. ის რომ მშობელი გვეხმარება და მშობელიც არის ამ გარკვეულ ასე ვთქვათ ეიფორიაში და სტერეოტიპების ქვეშ, ხო, ეს საწყის ეტაპზე არ არის ცუდი, იმიტომ რომ სადღაც მაინც მშობელს ხედვა აქვს. თუმცა ამის მოდიფიცირება და ამის განახლება და ამის განვითარება უფრო შეგვეძლება მსგავს ტიპის პროექტების მეშვეობით. რაც შეეხება ის, რომ სტერეოტიპი დაირღვას, მე ვფიქრობ, სანამ ის ადამიანი, რომელიც თვითონ ირჩევს პროცესს, ის არ დაარღვევს ამ სტერეოტიპს, ისე მსგავსი მშობლის მიერ ცალსახად ერთ დღეზე არ დაინგრევა. ამიტომაც ვფიქრობ, ალბათოლია, მაგალითად მოვიდა თქვენთან მოსწავლე, რომელსაც უნდა და რაღაც აი არაპოპულარული პროფესია და მშობლებისგან არ ქონდა თანხმობა. ანუ თუ ქონდათ ეგეთი შემთხვევა. ესე იგი იყო ესეთი მიმართულება, როდესაც ოჯახში ვიყვნენ ყველა ექიმი და მოსწავლეს უნდოდა რომ გაიგრძელებინა და რატომ უნდოდა რომ გაიგრძელებინა, აქ უკვე იპოვა თავისი ახსნა განმარტება. ანუ იმიტომ რომ შობლები იყვნენ ექიმები და ისინი ასე ხედავენ და დასაქმებად ან დასაქმების ბაზარზე უფრო მარტივად დასაქმებოდა, თუ ეს მართლა უნდოდა. ჩვენი პროექტში ან თავის ან ამოცანაში ვთქვით რომ ან დაირჩეს პროფესია, ან და შეცვალოს, ან კიდევ თავდაჯერებული გახდეს, რომ ეს არჩეული პროფესია ნამდვილად მისია და ნამდვილად უნდა მას, ხო? ვერ ვეტყოდით რომ ეს უნდა აირჩეს ან არ აირჩეს, თავისით უნდა მიიღონ გადაწყვეტილება. შესაბამისად ფიქრობთ რომ ანუ როდესაც მოსწავლე უკვე კარგად გათიცებად მიიღებს გადაწყვეტილებას, უკვე ასე შეიძლება რომ ნენელა დავამსხვრეთ ეს სტერეოტიპი და ცალსახად მშობლები უკვე მოსარგებლენი ხდები ამ სტერეოტიპების დარღვევით. მშობლებზე ვთქვით რომ გეგმავთ რაღაც ახალ პროექტს, მაგრამ თქვენი პროექტი შეეხება და უფრო დამამთავრებელი კლასის მოსწავლეებს. მეცხრე საშუალო საფეხურის მოსწავლეებს, კი ბატონო. და რაღაც ღირებულებები ადამიანებს სადა უფრო ადრეც უყალიბდებათ, ხო? ბავშვობაში მე და ყოფილიყავი პილოტი და ვიღაცას რო თავის როზე კონსულტაცია გაიწია, ახლა მე ძიმ იქნება. მე ცდილობდი ყოფილიყავი. და ბავშვობაში ყოველს პოლიციელობა უნდა, არ ვიცი. მე პილოტობა მიოდა ან მექანძრეობა. პროდიუსერმა შემოთავაზა კარგი იდეა, მე ქუთაისში დავიბადე და კანონიერი ქურდობა იყო კიდე პოპულარული ძალიან. და ხوار გეგმავთ რაიმე პროექტს ამ ხრივაც, რომ ცოტა უფრო დაბალ დაწყებით კლასებში შევიდეთ მაგალითად, იმიტომ რომ ჩვენი მომდენო სტუმარი ისაუბრებს როგორ მნიშვნელოვანია სასკოლო ეტაპზე დემოკრატიის, ადამიანის უფლებების და ასე შემდეგ სწავლება, თუმცა ამავე დროს ჩვენ ადამიანებს უნდა ვასწავლოთ რა უნდა ცხოვრებაში, უბრალოდ უნდა ვასწავლოთ როგორ გაიგონ თვითონ რა უნდა. კარგი, ცოტა შეიძლება ვრცელი პასუხი გაგცეთ ამაზე, იმიტომ რომ და გადავხედოთ მაშინ ეროვნულ სასწავლო გეგმას, ხო? და თუ რა ხდება სკოლებში ამ მიმართულებით, ანუ საბაზო, დაწყებით საბაზო და საშუალო. ეს არ მიზნობრივად არის დაყოფილი, ხო? ეს ჯუფები, იმიტომ რომ 6 კლასამდე, ანუ რა უნარები უნდა შევძინოთ, რა ცოდნა უნდა მიიღოს მოსწავლემ, საბაზოზე რა დაყოფილია, ხო? ამის მიზნობრიობაც არის ის, რომ გავიგოთ კონკრეტულად აი საბაზო უნარები რა ეტაპზე უნდა გქონდეს მოსწავლეს. და ვამბობთ, რომ აი მეცხრე კლასამდე, ანუ საბაზო უნარი უნდა გქონდეს მოსწავლეს. თუმცა ჩვენ წავაწყდეთ ესეც უკიდურესობასაც, როდესაც უკვე საშუალო საფეხურზეც თურმე ბევრი ასე ვქოთ პრობლემები არის საბაზო უნარების მიმართულებით და შესაბამისად მოდით ჯერ საბაზო უნარებზე ვიმუშაოთ. ამბიციური ხედვა გვაქვს, ამბიციური ასე ვქოთ მიდგომების გამოვიყენთ და კი გაამართლეთ, იმიტომ რომ საუკეთესო ბავშვები შეხვდნენ ნამდვილად და ავერჩიეთ, საკმაოდ ღრმა პროცესი იყო ესეც. ამიტომაც ვფიქრობ, რომ ღირებულებების სწავლება სასკოლო კი არა, ბაღიდან უნდა დავიწყოთ. ხშირად ვამბობ, რომ აი ჩემ ბავშვის ასე შვილის მასწავლებლად სულ ვესაუბრები, რომ აი ძალიან მნიშვნელოვანი რომ ჩემმა შვილმა ამ ეტაპზე ისწავლოს პიროვნული ღირებულებები. ის სკოლა, რასაც გააკეთებს, რომ ასწავლის ცოდნას მისცემს, ეს სხვა თემა არის, ხო? ამიტომაც აქ უკვე მხოლოდ მოსწავლებთან არა, აქ უნდა
ვიმუშავთ სისტემასთან, პედაგოგებთან, მშობლებთან კვლავ და შესაბამისად ჩვენი პროექტების ფარგლებში აუცილებლად ვითანამშრომლებთ კი და ამ ვიმუშავებთ დაბალი კლასის ბავშვებთან, სხვათაშორის მოხალისეობთ ხოლმე და გამოცდილებას გაგიზერთ მესამე კლასელებთან გავაკეთეთ, ჩავატარე გაკვეთილი და დავინახე რომ სულ ახალი პოტენციალის ბავშვები არიან ჩვენს ირგვლივ. ძალიან პატარა პერიოდში უკვე განსხვავებული. კი, ძალიან განსხვავებული აზროვნების, განსხვავებული მიდგომები და ამიტომაც ერთიანად კი უნდა იყოს, უნდა შეიტანო ეს ღირებულებები, უნდა ასწავლო, თუმცა იმდენად ინდივიდუალურია, რომ განათლების სისტემა უნდა იყოს სამისოთ მზად, რომ აი პედაგოგმა თავისი დრო გამოყოს, რომ ინდივიდუალ დაუთმოს თითოეულ მოსწავლეს და შეძლოს, რომ აი მოსწავლესთან ერთად მშობელიც იყოს ჩართული ამ პროცესში და ჩვენს პროექტებში მაქსიმალურად შევეცდებით, რომ აი ინტეგრირებული პროცესი წარმართოთ და დავეხმაროთ ყველა სტრუქტურას, რომ უკეთესი ასე რა თქმა თაობა აღზარდოთ. ნინოსაც უნდა ვკითხოთ აუცილებლად, მე მინდოდა წეღან მეკითხა, სანამ მეორე კითხვას დავუსვათ კაბატოლიას, რამდენად იმოქმედა გარე ფაქტორებმა, მაგათად იგივე მშობლების და ახლობლების რჩევებმა ამ გამოგადგებას არგუმენტით, რომ გირჩევენ ხოლმე რაღაც პროფესიებს, რა ეს იურისტობა გამოგადგება, რაღაც ეკონომიკას თუ კარგად ისწავლი გამოგადგება და რაღაც მეორე ილექება ჩვენს ტვინშიც, რომ ეს გამომადგება ან ქვეყანაში რომელი არის რაღაცა უფრო მარტივად რო დასაქმდა ისეთი პროფესიები და ასე შემდეგ, მაგრამ შენ საბედნიეროდ ისეთი პროფესია ერთი, რომელიც ჯერჯერობით არ არის პოპულარული, მაგრამ ძალიან ძალიან საჭირო პროფესია გექნება. მე როგორც ვიცი, აქტივობები გქონდათ, ანუ საწარმოებში მიდიოდით უშუალოდ და ადგილზე ეცნობოდით მაგათ ამა თუ იმ ორგანიზაციაში კონკრეტული პროფესიების საქმიანობას, პროფესიის ადამიანების საქმიანობას. ანუ ამან გაგიადვილოთ თუ არა იგივე გადაწყვეტილებების მიღება და რამდენად გააფართოვა თქვენი რაღაცა საინფორმაციო ველი ამა თუ იმ პროფესიასთან დაკავშირებით? თავიდან ვიტყვი, რომ ცხოვრების ყველა ეტაპზე შეგხვდებიან ადამიანები, ვინც ჩვენზე ზეგავლენას შეეცდებიან. მაგრამ მთავარია, რომ ამ დროს შენ იყო იმდენად თვითდაჯერებული, დარწმუნებული იმაში, რასაც აკეთებ, რომ პირიქით მათ დაარწმუნო, რომ მე ამას მთელი მონდომებით ვაკეთებ და რასაც ვაკეთებ, მართლა შედეგიანი და სწორია. და მე დარწმუნებული ვარ, თუნდაც ახლა მშობლებმა რომ მოვიდნენ და მითხრან, რომ შენი არჩეული პროფესია ჩვენი იმდენად არ მოგწონს, ამდენად სხვა მოგვეწონებოდაო და მოდი სხვა რამეზე დაფიქრდიო, მე ვიცი, რომ ან მე იმდენად ვარ ამაში დარწმუნებული, რომ მათთან საუბრის შემდეგ, როცა აუხსნი თუ რეალურად როგორ შემიძლია, რომ ამ პროფესიას გავყვე და ამ პროფესიაში ზუსტად პოულობ მე ჩემ თავს და დავარწმუნებ, რომ ეს ზუსტად ჩემს შესაძლებლობებს ერგება, მათაც დავაფიქრებ ამაზე და თვითონ ჩემს თვითდაჯერებას მათ გადავხსენ, ჩემს მონდომებას მათ გადავხსენ და ჩემი მეგობრებიც ასე ფიქრობენ, ნინო. შენსავი თავდაჯერებულები არიან თუ არა? ვისაც ანუ ჩემ ბასელები თუნდაც ვიწრო წრემყავს, დიდად ვერ გეთეთრა ფართო წრემყავს მეგობრების ვისთანაც ასე ამ თემაზე მიწევს საუბარი. ვისთანაც ვსაუბრობ, კი, საკმაოდ თავდაჯერებულები არიან და კი, სხვათაშორის მომწონს ეს, იმიტომ რომ უმეტესობა ჩემი თანატოლი საკმაოდ დარწმუნებულია იმაში, რასაც აკეთებს. არა ისე, რომ სხვისი აზრი არ გამითვალისწინოთ, უბრალოდ მათ ასქვეშ არ მოვექცეთ. ძალიან იმედის მომცემი პასუხები გაქვთ. ხალხო, რაღაც ბოლოსკენ წავიდეთ უკვე, იმიტომ რომ დავამატებდი თუ შესაძლებელი იქნება. ჩვენ მარტის თვეში, ანუ ამ პროგრამის ერთ-ერთი ღირებული ნაწილი არის სტაჟირება, ერთგვარი სტაჟირების პროგრამა, რომლის ფარგლებში უკვე იდენტიფიცირებული, ანუ არჩეული პროფესიის მიმართულებით გაივლიან სტაჟირებას მოსწავლეები. წარმატებული მოსწავლეები, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ პროგრამასაც ყავს თავის წარმატებული მოსწავლე, ანუ კრიტერიუმების მიხედვით შევაფასეთ და გამოვავლეთ 12 წარმატებული მოსწავლე, რომლებიც სხვადასხვა სტრუქტურებში ერთკვირიან სტაჟირებას მარტში გაივლიან. ეს კვლავ დაეხმარება, ან სტიმულს მისცემს, რომ ეს ნამდვილად მინდა, ან პირიქით იტყვის, რომ ვუ ეს როგორი შემოტევადი საქმიანობა ყოფილი, ან როგორი ეს რთული, აი პრაქტიკაში რომ დავანახოთ, რომ ამის მიხედვით საბოლოოდ ასე ვთქვათ შექმნან თავიანთი იდეალური ასე ვთქვათ მომავალი. ჩემი აზრით ძალიან კარგი იქნება თუ აი მსგავსი ტრენინგები და სწავლება ზოგადად სკოლაში იქნება და ყოველს მოსწავლეს ექნება შესაძლებლობა, რომ გაიაზროს ეს ყველაფერი. მე უნდა მომდევნო ტრენინგზე ვიდეო, კითხო კრიტერიუმები, აი მე თუ შემიძლია რომ მოვიდე. ინდივიდუალ კონსტანტები შეგვიძლია რომ დავიწყოთ, თუმცა ანუ ამ მეორე ეტაპზე, ანუ კრიტერიუმის შერჩევის, ეხლა დღესაც გქონდა საინფორმაციო შეხვედრა ხელაჩორის მუნიციპალიტეტში. ყველაზე მნიშვნელოვანი კრიტერიუმი მოტივაცია.
ვერ შევზღუდავთ მოსწავლეებს თავიანთი აი თქვათ მაღალი აკადემიური მოსწრებით გამოირჩევა, ეს არ არის მთავარი კრიტერი. მთავარი არის ბავშვებს სპეციალურად. არა, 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 დაბნევა, მოტივაცია რამდენად მაღალი აქვს, რამდენად მართლა უნდა რომ ჩაერთოს ამ პროექტში, იმიტომ რომ ეს არის სრული პაკეტი, რაშიც სრულად უნდა ჩაერთოს, ხო? იქ არ შეიძლება რომ გავაცდინოთ ეს პროგრამა, იქ არ შეიძლება რომ უკვე კავშირი არ და არ შეიძლება რომ არ ჩავერთოთ აქტივობაში. ისე ვერ დავეუფლებით, ხო? ანუ ამ პროცესს შესაბამისად მოტივაცია და ერთ-ერთი ჩემთვის მნიშვნელოვანი კრიტერიუმი არის რამდენად აქტიურია მოსწავლე. იმიტომ რომ შემდგომში სხვებისთვის უნდა იყოს მისაბაძი, რომ თურმე აქტიურ ბავშვებს შეუძლიათ მსგავს პროექტებში ჩაერთონ და შესაბამისად მაქსიმალურად გვინდა რომ საუკეთესო თქვა თაობა აღზარდოთ და აი ამ მსგავსი პროგრამები გავახორციელოთ ჩვენს რეგიონში. ჩვენ ახლა უნდა ვნახოთ ვიდეო, სადაც არიან ჩაწერილი თქვენი უკვე პროექტის მონაწილე ბავშვები, რომლებიც უკვე საუბრობენ რა მიიღეს ამ 8 დღის განმავლობაში. ჩვენ დავნახოთ ვიდეო და თქვენ ძალიან დიდი მადლობა გითხრათ. დიდი მადლობა თქვენ. იმედი მაქვს, რომ აქტიურობა იქნება უფრო მეტი აი ამ ახალ პროექტზე. მაყურებელს შევახსენეთ, რომ 7 თებერვლამდე აქვს შეუძლიათ რომ შესაძლებლობა რომ განაცხადები წარმოადგინონ, ასე რომ ძალიან დიდი მადლობა, წარმატებას უსურვებთ თქვენს პროექტს და ვნახოთ ვიდეო. მიხარია რომ პროფესიული ორიენტაციის პროექტის მონაწილე ვარ და ძალიან მეძნიერი ვარ რომ ამ პროექტში მივიდა მონაწილე, იმიტომ რომ რეალურად მართლა გავიზარდე და შეხედულებებს შემეცვალა, ძალიან სხვა ადამიანი გავდიფიქრო, იმიტომ რომ ჩემთვის ეს საკითხები რომელიც პროფესიულ ორიენტაციაში იყო გამოხვილებული, ძალიან მნიშვნელოვანი იყო, რადგან მე ვარ მე-11 კლასელი და მე ვარ ის ადამიანი, რომელსაც უნდა რომ კარგი მომავალი ჰქონდეს. მე ვარ ის ადამიანი, რომელსაც კარგი პროფესიის არჩევა უნდა და ვფიქრობ, საერთოდ ეს ას ყველაფერი შეძლო დიდად მეტი, იმიტომ რომ ამ რაღაც ძალიან დიდი შესაძლებლობა მომცა იმისა, რომ მომდევნო ჩემი სფერო და ჩემი პროფესია გამოსაზრო კარგად და ეს ყველაფერი იყოს ჩემი წარმატების საწინდარი. პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაუხადო ამერიკის საელჩოს იმისთვის, რომ ეს არაჩვეულებრივი პროექტი დააფინანსა და ამერიკულ კუთხეს, რომელმაც ამარასამთავრობო ორგანიზაციას მისცა ის შანსი, რომ შუახევში, ხულოში, ანუ აჭარის ყველა რაიონში მცხოვრები ახალგაზრდებისთვის პროფესიული ორიენტაციის ტერმინები ჩაეტარებინა. ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანი იყო ამ პროექტში მონაწილეობის მე, რადგან იმისთვის, რომ რამდენიმე პროფესია არჩეული მქონდა, მაგრამ საბოლოოდ ვერ ჩამოყალიბდი, რომელში უფრო ბედნიერი ვიქნებოდი. საერთოდ იმის საშუალება მომცა, რომ ჩამოყალიბებულიყავი და ჩემს ცხოვრებაში ძალიან მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება მიიღო. ანუ რაც არჩეული მქონდა ისევ იმ პროფესიაზე, მაგრამ ეს იყო უბრალოდ მინდოდას თონეზე. ახლა კი ანუ დარწმუნებული ვარ, რომ ჩემი პროფესიაა და მართლა ბედნიერად ვიქნებოდი. ძალიან კომფორტულად ვიქნები. ასევე ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაუხადო თითოეულ ტრენერს, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანი როლი აიღეს საკუთარ თავზე, როცა ამ პროექტში მიიღეს მონაწილეობა და 30 ბავშვისთვის უნდა ისწავლოთ ძალიან საინტერესო რაღაც. უნდა დახმარებოდეთ გადაწყვეტილების მიღებაში. და მინდა ილიას სიტყვას დავესეს, ხო, რომ რა უნდა არ არის მნიშვნელოვანი, ჩვენ საკუთარ გადაწყვეტილებები უნდა გქონდეს. ინდივიდუალური გადაწყვეტილება და ჩვენ თვითონ უნდა გადავწყვეტოთ ჩვენი პირადი ცხოვრება, თუ რა გვინდა, რა მინდა და არა რა უნდა სხვას. ვიწყებ იქიდან, რომ ხე ანუ ვერ განვითარდება ფესვების გარეშე და ძალიან მნიშვნელოვანია ერთ-ერთი ასპექტი არის ფესვები და სანამ აქამდე მოვიდოდი, ძალიან სუსტი ფესვები მქონდა, მომხმარიარებ და აქედან რომ მივდივარ და მაქვს გაძლიერებული ფესვები და ამაში დამეხმარა საორსამ. ანუ ადამიანის ცხოვრებაში ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ნაწილი არის პროფესიის არჩევა და სწორედ საორსამ დამეხმარა, რომ იოლად ამერჩია, იოლად მიმეღო დაწყვეტილებები პროფესიასთან მიმართებაში და ანუ საორსას საშუალებით გავიფართოვა ჩემი საზღვრები. აქ მოვედი სულ სხვა ღირსებებით, სულ სხვა ღირებულებით, ინტერესებით და მივდივარ სულ სხვა ადამიანი, ჩემი პიროვნება თითქმის გავიცანი და ამისთვის ძალიან დიდ მადლობას ვუხდი საორსას. ძალიან ეს 8 დღე იყო ჩემი ცხოვრების ძალიან მნიშვნელოვანი ნაწილი, რადგან როგორც ვახსენე, პროფესია
არის ძალიან მნიშვნელოვანი ყველა ადამიანისთვის და ყველა ინდივიდისთვის. პირველ რიგში მადლობას ვუხდი ამერიკის სანაცვლოს და ამერიკულ კუთხეს, რადგან ამ უნიკალურ ადამიანებს მიცა შესაძლებლობა, რომ ჩვენამდე მოეტანათ ეს ძალიან ძლიერი და მნიშვნელოვანი ინფორმაცია ასეთი იოლი და მარტივი გზით. და ძალიან მადლობელი ვარ, ძალიან მიხარია. ამაყივა, რომ ამ ეს ცხოვრების ეს ბადღე გავატარე და ვიყავი საორსას წევრი ადამიანი. ძალიან მიხარია და ძალიან ბედნიერი ვარ ამის. აქამდე თითქოს მქონდა გადაწყვეტილება მიღებული პროფესიის არჩევანი, თითქოს გაკეთებული მქონდა პროფესიაში არჩევანი, მაგრამ გამოდიოდა, რომ ჩემ თავს ვატყუებდი და ასე რომ გამეგრძელებინა, ჩემი ცხოვრებაც იქნებოდა ტყუილი და საორსამ მომცა იმის საშუალება და შესაძლებლობა, რომ გამეცნო ჩემი თავი, გამეგო ვინ ვიყავი მართლა, ლილიკო ვინ იყო და გავიცანი ნამდვილი მე და არა ის მე, რომელსაც ვატყუებდი. და ძალიან დიდი მადლობა საორსას, ამერიკის საელჩოს და ამერიკულ კუთხეს ამისთვის.